გამარჯობა, მეგობრებო, დღეს თქვენ თან ერთად ინტეკულუსი და დღეს ვთამაშობთ რაღაც ახალ თამაშს. რასაკეთებ ბიჭო? აბა ნახოთ ერთი რა შეუძლია ამ მანქანას. ეს რა როგორ ნავიყვანოთ? Hitch hiker. Yes. Oh, you are welcome, man. Ratoroni divar. როგორც პროფესიონალი მსროლი. I'm sorry, ძმა, დღეს დავჯიგირულთან. იცან კაი ფიზიკა აქვს, მაგრამ თვითონ და ვერა აქვს. იქნება იმიტომ რომ წვიმა დაიწყო, შეიძლება. ფოთაშორის GTA-ში ადრე ძალიან მაგრა ვერთობოდი ხოლმე, ტაქსის მისიების შესრულებით და მაგარი მისწორდებოდა. No. და თან ესეთი სიტუაცია რო არის აქ? და თან მულტიპლეიერში ასწორებს. ეს რაღაც როგორ გავთიშო? ოკეიო, რომ იწერს. ჰეი. მანქანა დამიგორდა, ეს რაღაცა პირველად ხდება ხოლმე. აა, კომ მოცურებისა წინააღმდეგო ის არის, გათიშულს მიწერს. ე, არა და ასწორებდა წინა. აბა ეს რაღაც თული ზაო. ო, ადგილზე ბუქსაობა. ოდნა. ესე რაღაც ხრი Roblox-ა გავს ძალიან. ო, ოკეი. ესე არის Vehicle City. ვაუ, ძალიან შევანელი. და შემეშალა მანქანა. როგორ ჩანს. სპორტია, დრიფტი რაღა იქნება. Oh my. Bravo, ესეთი დოუნდობელი. Pick up delivery. Okay, მოდი ავიღოთ სულ ერთი არა. Okay. ცი რატო აღარ მიდის ძო წავიდა. Ту-ту-ту-ту-ту. ხა როგორ გავიგოთ? А, აქ სადღაც უნდა მქონდეს ფიქსატორი. You are holding cargo. Strip cargo. That is right. ო, სანამ ამას დავიწყებდი, რაღაცა პატარა ვიდეოს ვუყურე. ცუნო, რაღაც ხრიკები ვიცი. წავედი სპორტი. მოდი პიჩო. ეს უფრო მარტივია ტარება და არ მისმის ხალხი რატო არ თამაშობს ესე. Top speed, that's right. Ахро шесахой гок. Рандомный его топ спиди. 114 минутон. რაცა დაღმართია და უკრიფა. ანუ მკვეთრი მოსახლეობის შევასრულო, რომ მაქსიმალური სიჩქარე აკრიფო. ვაი. კომფორტზე გადავრდე და მაინც რა გიჟივითა წება. იცი ხალხო რომ მასი გახო არ შეიძლება. უბრალოდ თამაშებში რატომ გასწრებს მას მაგებს პროდგება არ ვახსენ. წეღა რატომ გასას წალი განცხელა. და ეხა კომფორტით დავდივარ და მაინც როგორ გარბი და სპორტ რო ვაწები უკვე ოპა. Not my fault bro, not my fault. Sorry. გვერდზე გავიხედე ჩემი ბრალი არ არის. ოჩაღაც მამ გვერდი ამაცილა, აი წინამ ვაფშე არ ამაცილა, უდრავადაც კი. აა, მანქანა შეიცვალეო და მე რომ მეორე გრუზით მისატანი მაქ არ გამოვა ძმა. რასაკეთებ? პრობლემონდოს. ეი, პატრულს არ მოველოდი. ბრო, ევრო ტრაკ სიმულატორზე უფრო სახალისო თუ არ იყოს ეს? No. დაგინახე ძმა, ანუ გეშინია. შენს დაგინახე.
Ara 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 ara. Cheva zgolet tu mosialdit gaz dexi aushit. Imtor rodesats gaz chaatsvebit upro uarsat mogesialet. Triptis sesebi. No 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 no. Meguna momasriala imaze ro gadavedi da damerkha. Ara ak darkheva sheileba chemi darkheva sheileba chemi darkheva. Ვაიმე, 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 გადავრჩით. Არა, кай მძღოლი ვართ არა, ეხლა უნდა ვაღიარო ჩემი თავი. აქ უნდა მომეტანა, არა თუ თიქით არის რაღაცა. Okay. ესე იგი, დღეს ძლიერ იყო ჩემი მეგობრებო, აუცილებლად გადმოწერდა საერთო თამაში, იმიტომ რომ ნამდვილად გასართობია და განსაკუთრებით გასართობი იქნება თუ ითამაშოთ თქვენს მეგობრებთან ერთად. ასევე თამაშს გააჩნია მულტიპლეიერიც. მართალია მე ვერ ჩავთი, მაგრამ ვაუ. Tire wear 20%. როგორც ჩანს, თამაში ბევრად უფრო ჩახლართულია ვიდრე ჩვენ გქონია, იმიტომ რომ ნუ სხვადასხვა მექანიკები არის და რამდენად არ მდგომარეობაშია ბორბალი, წყალი ცხელდება ხოლმე და ასე შემდეგ, ეს რომ აუცილებლად და სწორედ ეს.